საინტერესოა, სად გადის ზღვარი გინეკოლოგიური მკურნალობიდან რეპროდუქციულ პროცედურებამდე. ხშირ შემთხვევაში, როგორც მინო გვეუბნება ხოლმე, პაციენტი, რომელიც მის კლინიკაში შედის, ის არ განიხილება, როგორც ინვიტრო განაყოფიერების პაციენტი. ჯერ იწყება მისი გამოკვლევები, მკურნალობა და შემდეგ უკვე თუ კი ამოიწურება შანსი, რომ მან სხვა გზებით იმშობიაროს, უკვე ხდება ინვიტრო განაყოფიერების პაციენტი. სწორედ ამ თემას შევეხები დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად. ნინო არ არის დღეს, თუმცა ჩვენთან ერთად არის ქართულ-გერმანული კლინიკის პროფესორი თამარ მაღულარი, ასევე ექიმი გინეკოლოგი სოფო ანდღულაძე და კლინიკის პაციენტი 16-წლიანი გამოცდილებით თამარ ჯიბუხია ხუთითვის ლილესთან ერთად. მოგესალმებით, დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. მოდი დღეს დავიწყოთ ჩვენი არაჩვეულებრივი ლილეს დედით. მოგვიყევით თქვენი გამოცდილება 16 წელი რასაკეთებით. მოგესალმებით, დღევანდელ დღეს სულოცავ სრულიად საქართველოს და თქვენს. ჩვენ ძალიან დიდი ბრძოლა გავიარეთ, რომ ამ შედეგისთვის მიგვეღწია. ბევრი მკურნალობა ვცადეთ, მაგრამ უშედეგოდ. გვეგონა, რომ აი დღეს იქნება, ხვალ იქნება, მაგრამ არ გამოგვდიოდა. ბუნებრივათაც არ სულდებოდი, მაგრამ ეს შედეგი ბოლომდე არ დგებოდა. შემდეგ წავედით სტამბულში, ერთ-ერთ საუკეთესო აჯიბადების კლინიკაში, სადაც გაგვიკეთეთ აი ეს იქ ინვიტრო განაყოფიერება, მაგრამ არ გამოგვივიდა. 7 წლის შემდეგ თქვენი გადაცემით ჩვენი გადაცემით გაიგეთ ნინო შესახებ. ნახეთ, რომ იყო კლინიკა, რომელიც აფინანსებდა და გადავწყვიტეთ, რომ ნინო ექიმთან მოვსულიყავით. და აი ლილე ახლა აკუკუ ჩვენთან სტუდიაშია. მე ვერ გავბედეთ ეს და თქვენი ეთერის საშუალებით ნინო ექიმს უღრმესი მადლობა გადაუხადა, იმიტომ რომ ასეთი ბედნიერება გვაჩუქა. და რამდენი ასეთი ადამიანი და ოჯახია და რამდენი მადლიერი თვალებია, რომელიც ნინოს და არა მარტო მთელ გუნდს ემადლიერება. თუ შეიძლება ქალბატონ თამარს დაუსვა ახლა კითხვას. მე ნინოსგან ვიცი და ჩვენ მაყურებლებმაც და წამყვანებაც, რომ მართლა პაციენტი, რომელიც კლინიკაში შემოდის, პირდაპირ არ განიხილება, როგორც ინვიტრო განაყოფიერების პაციენტი. ჯერ იწყება მისი სრულად გამოკვლევა. მოდით აი ამაზე გვიამბეთ, როგორ იღებთ პაციენტს პირველ რიგში? დღევანდელ დღეს გილოცავთ. მადლობა. დიდი მადლობა ამ მოწვევისთვის. ქალბატონ ნინოს მაგივრობა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის შეუძლებელია, მას თავისი და უნიკალური ადგილი აქვს. უბრალოდ მე იმას დავამატებ და ვიტყვი სრულფასოვნად, რომ ნამდვილად პირველი ფეხის შემოდგმისთანავე პაციენტი განიხილება, როგორც უბრალოდ პაციენტი, რომელსაც აი ახლა ამ წუთას არ ყავს შვილი. რა მიზეზით არ ყავს შვილი? აი ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი, რომ გამოვიკვლიოთ პაციენტი ამ კუთხით, სრულფასოვნად შევაფასოთ. მე დავჯდეთ ყველა ერთად. პაციენტი მისი მეუღლე, თუ საჭიროა უროლოგი, თუ საჭიროა ემბრიოლოგი, ყველა აი გუნდურად ასე ვთქვათ. და გადავწყვიტოთ ამ პაციენტისთვის ორსულობის მისაღწევად რა უფრო კარგი იქნებოდა. იმიტომ რომ უბრალოდ ერთს რაღაცას ვიტყოდი, იცით, ორსულობა ეს ბუნებრივი მდგომარეობაა, ქალის ფიზიოლოგია. ამის გარეშე ქალი არც იბადება და არც გაჩნდება არასოდეს. თან ავადმყოფი არ არის ორსული ქალი. არ არის ავადმყოფობა, რა თქმა უნდა, და ამიტომაც ეს არის ბიოლოგიური პროცესი და ამ ბიოლოგიურ პროცესს რა ჩართავს, იცით? ამ შემთხვევაში აი ეს არის ექიმის მთავარი მიმართულება. ამ აი ეს განსხვავება ვთქვათ რეპროდუქტოლოგსა და ვთქვათ მეანგინეკოლოგს შორის, რომელიც უკვე უკაცრავად აი ამ პროდუქტს ასრულებს, იცით? აი იმ გზაზე მიყავს, რომ ესეთი ლილე გაჩდეს და განვითარდეს და ასე ვთქვათ, მე თვითონ იკისროს უკვე ის დიდი სიხარული, რასაც ერთ შვენიერ დღეს თვითონაც დედა უნდა გახდეს. და ინვიტრო ხო ამით დაიწყო? ინვიტრო დაიწყო საერთოდ იმით, რომ ლაპარაკობდით, ხო, რომ ინვიტრო ყველას უნდა, არ უნდა, კაცო, ყველას ეს ინვიტრო, ინვიტრო უნდა. პირველ რიგში გაზ რომელსაც არც ერთი მილიარდი აქვს. და ამიტომ ვიცით, აი ზღვარს როცა ვამბობ, სად დავიწყო და სად დავამთავრო. უნდა დავიწყო იმითი, აი ახლა და ამ წუთში შვილი მყავს თუ არ მყავს. თუ შვილი არ მყავს, სულ ერთია, ეგ მოყვა ჩვენმა პაციენტმა, რომ მე ვსულდებოდი, მაგრამ შვილი ეხლა ყავს. ეს ქალბატონი უშვილოა. მართალია, ამას გინეკოლოგიურად თუ რაღაცა ესეთი ენაზე სამეცნიერო ეზო ქვირა მეორადი უნაყოფობაა, მაგრამ შვილი არ ყავს. ამიტომ იცით, აქაც არის პატარა ნიუანსები: უნაყოფობა და უშვილობა. უნაყოფობა ის არის, რომ არ შემიძლია შვილის გაჩენა რაღაც მიზეზების გამო, რომელიც შეიძლება მოვაგვარო ისევ, მაგრამ უშვილობა არ მყავს ამ წუთში შვილი. მე შეიძლება შეგნებულად არ მყავს ეს შვილი, ხო, შესაძლებელია. თავს ვიცავ და არ მყავს, ხვალ აღარ ვიცავ და ეს შვილი აუცილებლად გაჩნდება. აი იქ უნდა დავეხმარო მე, როგორც
репродуктологма, да гинекологи ки манамде мехмареба, ицит, икамде моихванс. Хо, агот эс ар унда гагзелдес усасрулобаши. Туза мере амдени дро арца ар акс филе. Эс ар ари, чирбетис клис история, имито ро калис сув лапаракопто увариули асаки, увариули асаки, паспорти да аси аесия. Увариули асаки сахезе аргуацерия. Увариул. А саки ари паспорт чича царили. Так и деврагат функция взадаму кит. Функция беру стереотипы, чё не даваргует, твук не даваргует. Да, даваргует, ки деваться, да, цуна бура, не дорос, да мерте саукуни. Хава, то на сапу, мотит, ткань тангад мола. Шаки, ткует, че рагут санит конкрет улад, ой, мы чем обайд, ара конкрет улад, ра функция мова лев бебе акисрият, репродуктологс, да, гинекологс, да, рогур гансас гос пациент ма, вис ми мартос конкрет ули проблем истро. Упро рагаца симптомур мизезепс асахелебен да ара дзиритац вткват ромелиц мис гуши эс арис мтавари да ганухорциелебели ан мизан миухцевели вткват им моментисатвис эс арис орсулу амитом хшират арис холме ро вицэпт ертит убралот ай дачивили гакт рагацухет риствис мобзандит рити шемидзлия дагехмарут да ай вткват даматебити китхвебит модис уго эс анамнезури монацемеби ай мерцаде Аргамоми вида, анрок, ан, рад зарис холме, залиан индивидуалур да, залиан тхилат мисадгоми сагетхе. Раоди, раоди мучито. Да, амитом шесаба мисад, оволтви зарис холме, са сорат таусат, китхобис сорат цаурматот, да, арис телириги момент, эбе ромели зарис гинекологи самартави, рогот вкат симптомурим курналова, хо, симптомур, маграм. Роди сацукой, гани хилав калис асакс. Анамнез ისრო რამდენიმე წელიწადია თავს არის ცავსა არ გამოდის ასეთ შემთხვევაში ასევე ფრთხილად იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ ყველა პაციენტი არის ინდივიდუალური შეიძლება სიტყვა რეპროდუქტოლოგი რომ მისთვის ეს იყოს ცოტა მიუღებელი ცოტა Вот это чивили би, а кстати, нам дели хани от стилобста, а пьянцы деба. А нам за дамок иде були. Сада твоара, вот квад, чин. Да, ай укве, ти тон гинекологис, и сарисро. И се шеставазос, квад, репродуктолог тан, уртиабим таро. Нам двилат, рад упро, эсети адрешет гебат, антеми гинекологса да, репродуктолог шорис, мит упро. Страпат геба, эс сасурвели моменти, ам орсулови. Гичи, тарц мунеба. И цитрарис, схвата схвана ери пациент, эбе, да, ак радкно, да, индивидуал уримидгома арис саджиро, ту мев ткват, вершев дзели рагат, ме шели бара чуоле брю екими, ойла пери гаргат гамом дедес, маграм рагат са згвари арис, ромы лиц уго чем компенденция са цвеба. Амитом, зогджер саджиро, ткват, игиве психологи чартва, игиве арис зогджер саджиро, роме углестан эртад гани хило эса, имито ро мерц моне, так арари марто калбатоне би, сак шелеба меори нахевре бис проблемаци осхо, ром эс арис эртобливи гадац, гвет, элеба эртад... Гундури мушаоба саджиро... Эс ара марто репродуктологи და გინეკოლოგის არამედ აი მეუღლეს აუცილებლად თორე ეს არის ერთიანი გადაწყვეტა მაგრამ რა მაინტერესებს იცით აი ხო არის ხოლმე შემთხვევა რომ არ ეყოლება შვილი აი ამ შემთხვევაშიც მიდის ფსიქოლოგთან რეპროდუქტოლოგთან და მაინც არა ხო არის აი იცით რა აი ზუსტად ეს არის რომ ზუსტად დაადგინო რა არის მიზეზი აი ამაში გვეხმარება თქვათ ჩვენ რეპროდუქტოლოგია ხო ზუსტად რო სწორი მიზეზი დავადგინოთ რის გამო არ ხდება როგორც თქვენ ბძანეთ, ეხლა დღევანდელ დღეს ისეთი ტექნოლოგიები განვითარდა, უკვე შესაძლებელია იმის, რომ ყველა საფეხური გაიგო. ის კი არა წინას არ გენეტიკურ ანალიზს აკეთებ და ზუსტად ისი როგორი შვილი გაგიჩნდება ხო? კი, რა თქმა უნდა, ხო? და ამიტომ აი ესეთი მიდგომა ზუსტად ეს არის ტანდემი.
ხო? რომ დასვა დიაგნოზი, გაესაუბრო, ეტაპობრივად გაიარო ყველაფერი, რა შეიძლება იყოს, რა მოსალოდნელი რა შეიძლება იყოს, ხო? და სწორად წარმართო. ან დროს პაციენტი მშვიდდება, დარწმუნებული არ, იმიტომ რომ ქაოტურ მდგომარეობაში აღარ არის, მას ესაუბრებიან როგორც სრულუფლებიან, რა ვიცი, ოჯახის წევრს და უხსნიან ყველაფერს. იცით რა მაინტერესებს? 16 წელი ეს არ არის 2 დღე და 1 საათი. ეს არის საკმაოდ დაძაბული პერიოდი, როდესაც თქვენ ყველა ჯერზე ქონდათ გაცრუება, იმიტომ რომ ორსლობა დგებოდა, თუმცა არ ვითარდებოდა და. კი, შემდეგ მოხდით სწორ ადამიანებთან, სადაც სწორი კომუნიკაცია შედგა. ძალიან მალე მოდუნდით, ანუ ის სტრესი რაც დაგროვილი ქონდათ. აი, დარწმუნებული ვიყავი, რომ შვილი მეყოლებოდა. ის 16-ვე წელი? 16-ვე წელი, რა თქმა უნდა, მეუღლეც მას მეძახდა, რომ ჩვენ შვილი გაგვიჩნდება. მაგრამ ნინოსთან რომ მოვედი, აი, დავრწმუნდი ნამდვილად, რომ მართლა შვილი გამიჩნდებოდა და მართლაც ყავდი ჩვენი ბედნიერი. 16 წელი. აი ხო არის მართლა ნანიკოცი არ იყოს, არ არის 1 საათი და 1 დღე. აი ეს 16 წელი არ რა როგორ ვერ? ანუ რა ძალა იყო? 16 წლის განმავლობაში გეტყვით რომ კურნალობა ჩვენ არ გავიწყვეტია. აი ყველგან დავდიოდით სადაც კი შეგვეძლო. რა თქმა უნდა უფალის გვეხმარებოდა, იმიტომ რომ ფინანსური ისიც არის. ეს არ არის იათიანი. კი. მაგრამ აი კეთილი ადამიანების დახმარებით, ნათესავების დახმარებით და წლეხი არ იყო საზოგადოებისგან, ნათესავებისგან, რომ აი რომ შემეკითხებოდნენ, რომ შვილი რატო არ ყავს? მაგიტომ პასუხს ვერ უცემდი, მაგრამ ზოგჯერ უცემდი, მაგრამ ჩემ თავზე ბრაზი მომდიოდა, რომ ნუ თუ მე სრულყოფილი ადამიანი ვარ, რომ შვილი რომ არ ყავს, თქო, სულ რაღაცნაირად. იცი დღეს ჩვენ საუბრობდით ხასიათის სიმткиცაზე, მოქმედებაზე, იმიტომ რომ ცხოვრება არ არის მარტივი, სულ რაღაცა ხდება ჩვენ ცხოვრებაში, თავარია ჩვენ როგორ მივიღებთ ამ რეალობას და როგორ ვიმოქმედებთ. თქვენ ხართ მაგალითი ადამიანისა, რომელმაც არ დაყარა ფარხმალი და 16 წელი მოქმედებდა, ხო? ეს ხასიათია თუ მიზანი? მიზანი და ხასიათიც, მაგრამ მეუღლის დახმარებით შევძელი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მეუღლე ძალიან გვერდით მედგა, რომ ეს გაგვეკეთებინა და გავაკეთეც კიდევ. დაგავიწყდათ, ხო? დაგავიწყდათ 16 წელი რა დღეში იყავით. ეს და ხალთაში. თუ ცოტა როგორ რაღაცას დავამატებდი ამ შემთხვევაში, ძალიან მოკლედ. აი თქვენ კითხვა დასვით. ეს ხასიათია თუ მიზანი? ხო, სიტკიცეა. ხშირად ვსვამთ ამ კითხვას ექიმები, როცა პაციენტს ვესაუბრებით და ხანდახან თვითონ პაციენტს არესმის, რა უნდა იცით? ხო რა. ანუ ეს ხასიათია თუ აი მართლა მინდა? ის კი არა, რომ დედობა არ მინდა. ანუ აი რა მინდა? იცით რატო? აი სტერეოტიპი ჯერ მაინც არ არის დანგრეული, იმით რომ არ მინდა რაღაცა. ესეთი ხელოვნურობის თემა კიდევ გრძელდება და აი ძალიან მინდა საზოგადოება მიცოდეს, ჯერ რეპროდუქტოლოგია ეს ლამაზი სიტყვა. აი ყველაფერს რომელიც მე ვერ ვთქვი, რა არავს, თავიდან თვითონ ვამბობდი, ყველაფერს აერთიანებს, რა, მე ვიწყოდი დაბადების დღიდან, ჩასახვის დღიდან, ვიდრე ადამიანი ცოცხალია, მეტყვი, აი ამ ეტაპს სულ გადის რეპროდუქტოლოგთან ერთად, აი სულ, აი როიტყვიან გონებით მაინც უბრუნდები, რა, იმ პერიოდს როგორ ისახება, ეს არის მას პრაიზბოსტე ჩელავეკა, როიტყვიან რუსულად, აი ეს განახლება რომ მიტყვიან და თუმცა მე ბედნიერი ვარ, რომ ეს პრობლემა მარტო ჩვენთან არ არის, ეს არის სოფლიო პრობლემა და სტერეოტიპი ძალიან მყარად არის ბევრ განვითარებულ ქვეყნებში. ეს პრობლემა და აი უბრალოდ როგორც რაღაც ბოლო იმის ვიტყოდი, უბრალოდ გთხოვთ ყველას, პაციენტსაც, გინეკოლოგებსაც, ყველა იმ ექიმს, რომელიც ღებულობს ხანდახან თავის მიღებაზე, ამ წუთში წყლის რომზე შვილი არ ყავს, ნუ გადადებენ იმ რეპროდუქტოლოგის ჩართვას, რომელიც გადაწყვეტავს, როდის დაისვას წერტილი. მადლობა დიდი. და ისევ დაუბრუნდეს ვიღაცას ხვას. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის.